მეგობრებო მოგესალმებით, ისევ მე და ვაკო, ახლა ეხა სხვა ის Diamond Fruit-ი მიყიდა ვაკო. ხო, მაგრამ ის ვიდეო არ დაიდო. იმიტომ რომ რა ქვია, რაღაც ჩეპე მოგვივიდა და არ დაიდო რა. ხო, ეს ძალიან დიდხანიანი მოგვივიდა და სამწუხაროდ არ დაიდო. ხო და ეხა ვამეორებთ. მე გადავალ 200 ლეველზე, მალე. მე კიდე 23-ზე. 23. მეგობრებო, ნახეთ, ჩეთერი. რა გავიბაგე? რატომ აკლებს? არ უნდა დამაკლე. ეგ დაგერიხვევა მანქი. მეგობრებო, გაბრიელ ნათლია? ნათლული! ნათლული. ნათლული. ნათლია. ნათლული. მე მოგნა. აუჩა. ხო. როცა ვნახე ვაიმე და დღეს ჩვენ ვიღებთ ბრუკს ფრუიტი, ხომ ასეა? ახლა ხო. 14 ეპიზოდი დაიდება. და ვნახავთ რამდენ ლეველზე ბოლოში რა მოგვივა. და ვის მოვკლავთ ბოლოს. მე ვარ უკვე 191 ლეველზე. და აკლია 19 ლეველი. 19 ლეველი? ხო. 19 ლეველი. ხო, 19 ლეველი მოკლია. მეველი, მეველი ვთქვი. მარველი ბარე. ნახე მეგობრებო, მიწას რა ვქენი. წინა ვიდეო იმიტომ არ დაიდო, რომ ძალიან დიდხანიანი გამოგვივიდა, კიდე ერთხელ გეტყვით და დაალაიქეთ და გამოიწერეთ. გინდათ რომ კიდე დაიდეს ბლოქს ფრუიტის მეორე ეპიზოდი. სხვა ეპიზოდებიც. და მივაყოლოთ. ვაგრძელოთ 14. მომისმინეთ მეგობრებო. ჩემი აკაუნტი გამოიწერეთ, ვაკოს საქმეში ჩაწერეთ და ეგ რა. არა! დაიმონდ კაცი. რა დაიმონდ? მეთქი დაიმონდ კაცი მართლა მანდ იყო და. მე ვარ ძმა. ხო, შენ ხო დაიმონდ კაცი. ჩემზე მაგარი ფრუიტი აქვს, მაგრამ ლეველებში მაინც ვერ მიცდებს. რა ვიცი შენ ძმა. პატარათი HP-ც კი ვერ დამაკლო. აი ორჯერ. არა, მაგ წასი წყლიდან. ნუ ყვირი ხარ. აი მაგდენი ფული როგორ ნუ ყვირი ხარ, ნუ წივი ხარ. თუ გინდათ რომ Hello Neighbors Roblox-ში დავდოთ, გამოიწერეთ. აუცილებლად არ გამოიწერეთ არხი. შენ ხო თქვი დადეო. ხო, გამოიწერეთ კაცო რა, არ გამოიწერეთ. გამსტერდა. აი, გავისროლე. ხმარ შეიმჩნიოთ. ხო, ნუ სტუმრები მყავს რა. ოი დედა. გასკდა გული. თუ მაინტერესებს. ძალმა მეტი. და გადავედი 82 ლეველზე. გაკლია 18 ლეველი. აი, ხე ავანგრიე. აი ეგეთი ბიჭია შეხედე და რამდენიც მინდა მივირტყე. ხე ანგრიე. ხო. ხე ანგრია და ეგ უკვე. მოკლედ. ზოგი ნათია ისე კარგად ერგება ამ ტიპებს. ნახე, გაბი სად უნდა ავიდე? მოიცა, ნახე სად უნდა ავიდე შემდეგ ლეველზე. აი, მოვშორდი აქ. შემდეგ ლეველზე რო გადავალ. ხო ვერ გაკლები? მაკლებენ, იმიტომ რა ქვია, დაკლებული მაქვს. ნახე, ამას გახედე სად უნდა ავიდე და ვერ ავდივარ ეხლა. ასასვლელი. აი, ნახე. არა, თითქმის აი რა რატო არ ყავს აქ მაინც მიღებას? ნახე. რა? სად ამოვედი? მერე ვიდეო რის სად მიყვარს? კი, გოლი გამოტანე. მოიცა ჯერ მანქების ის შევას. 25 ლეველიანი მანქები მოვყავი მის ის გარეშე და აგიმატება. შენი შენი. არ მინდა, გორილები არიან ეგენი. ხო, გორილა მანქები. ქვესტი ავიღო თუ არა? ქვესტი, რა ქვესტი? ქვესტი, ქვესტი. რა ქვესტი კაცო? რა ქვესტი? კინგ გორილა. კინგ გორილაზე არ შეგიძლია. რა სანამ მე არა? სტუდენტი იყო და რამდენი ლეველი უნდა კინგ გორილას? მე რომ მაშინ 25. თვალი მომცა და მაგ აი და ერთი არ მინდა არ მოგიკლია, უნდა წამოვიდე და უნდა ვალო, და მერე უცბად მე? შენი მისი ცუქარი არის? კი, შენ. გატარებული ხარ და სკოლაში იყო მაშინ. ბიჭო, ნულ ლეველიანი, ხუთ ლეველიანს ავკლავდი. ნული ლეველიანი, ხუთ ლეველიანი სკელეტონი. ის პატარა კაცები რო არიან, ხო იცი? ხო, პატარა კაცუნები რო არიან, რომლებმაც შეუძლიათ მოგკლან. და მე არ ერთხელ მოვკვდი ხოლო და ხოლო. 30 ლეველზე რო გადახვალ მითხარი. ე ბიჭო, 8 ლეველი მაკლე 24 30 ლეველამდე. ხო და რო გადახვალ მითხარი. გეტყვი. და სასაკლაოში რომ წაგიყვან. ჰა? სასაკლაოში რომელსაც დაიტანჯები. რატო? იმიტომ რომ ძალიან ტანჯვა ესე იგი ამან. ნებისყოფა აქვს. აა სანამ 55 ლეველზე გადახვალ და ბობის მოკლავ. რა მესიჯია? ეგეთი არა, მესიჯი არა, ჯდება. ხო, ეგეთი იყოს. მეგობრებო, არ იყო დაგიბრუნდით, ტელეფონი მიჯდება და წავიდით. მეორე გემში. გემი. ვაკო! ეხ გემს ავიღებ და წავედი გორილა კინგის მოსაკლავად. და ისე ვაჭმევდიო, რომ გამოზარდა. და როა სპაუნ პოინტი დადებული მაქვს არ და. ნიკოს აი გითხრა მე და მარიკა. ეს საერთოდ ხიზე საერთოდ მართლა ცუდები ის სამასიანი. სხვა მართლა მე აწვევ საერთოდ მართლა ეს არ მელაპარაკება. ის მაშინ რომ ჩაწოლებული ის პრობლემა სულ ყოლას ხო და მეტნაკლებად. წავედი. იმ პერიოდში თვითონ თვითონ უაროს შექმნა მაგრამ ხა ნიკას რა მიგდო ხო. თვითონ მოიკლებდა ხო იცი და აი არ მინდა ერთი დავალო უეიკა. ერთს მომკლავს ნახოს. დავალოუო მეთქი. ოი არ მომკლა. ზურიას ცოლი ნინოს. თუ მომკლავს აღოლა რა, ვერ მომკლავს. თვითონ ახლა მარტო გადარჩა და ზურიას ადე ბატალიონი ბალო იყავი ხა. მოდი აბა ვი! თავზე ვაფრინდები რა ძმა ვარ. გომიშვი. ე თუ გინდა სხვა გამდები რომ გაბრე დაუწიე რა დედა. იზა მე ოთხარი როცა მინდა? სხვა ფრუიტს ვიყიდი რა, იქ ძალიან დიდი კაი დაალოვე გავხი. ვიყიდე სხვა. ეს ვინ არის? გოლდ ფრუიტი აქვს ვიღაცას. და რითი არ მოსწონს. გოლდ ფრუიტი აქვს ვიღაცა და იმხელაო გავგიჟდი. გოლდი? ხო. აუ დაგეცვა, დაიგეცვა. რა და პატარა ჩვენი ნანია აბა ხო. ჩვენი ნანია პვპ არა აქვს ჩართული. არა შუაში მანას ზღვა უნდა იმას რა. იმას ზღვა არ უნდა. იმას უნდა გამოვლა. ფული არ წრეში მოყვა. Bye every time. რა იგი ანუ ბალღების გარდა უნდა ბალღების ბიზა უნდა რა. ე რაღაც თუ ვერ მილიონი არ. გავამწვანე. რაღაცა. ჩვენთანაც უძუნებ ეს ვოცდები. ხეს აქვს რაღაც აი ეგრე კი არა, ნახე. ეგრე ცხოვრობენ და ჩვენთანაც უძუნებენ. რა მილიონერები ვართ. დანეკ მაგას. რატო? ახლა გავამწვანე უარს. ეგ რო გამწვანო. შენ ძმის უნდა გამწვანე იმდენი იწუნა ხობა. გამესა ფული არ მოვიდა და მივეცი იმდენი იწუნა. მერე ცოტა ხანი შევხვდით ვილაპარაკეთ, მერე აღარ იწუნა. არა კაი, ერთი ის ფქენი. ხესაღები რომ იმდენი გამრჩება მთელი წელი იმდენი. მად მივედი ეხლა. კაპიტულზე აღარა ვარ. რა 30 30 ვერ გამოვა ძმა თუ მე ვერ მე კი თქო სხვა რაღაცეებიც არ სხვა რაღაცეები. დროზე მიყიდე ფრუიტს ამოვი. მოიცა ბიჭო, ჩემ ფული არ ესა ყობა მე როგორც ვატყობ არის აი პოლიტიკოსებზე რო იყვნენ ხოლმე ესეთი მოთამაშე რაღაცა ესეთი მოთამაშე ამ ბიზნესში რა ესე და არა უნდა რომ არ ჩახდეს. ეს არის 25 ლეველზე გადავედი ეგრევე. აი მაგალითად ზოგს კარგად მიზდის მერე ეს თამაში საბოლოოდ და ზოგი კი ბიჭო! არა, ეს როგორ არის იცი არა არა არის არა არის ეს ჩემნაირი ფილმი რო იყოს საკმაოდ ვერ არის რო მეუბნები ვერ არის. მე იგი ჩემ ლეპტოპს აკეთებ სამი წლის შემდეგ. მეუბნები ბიჭო წავა ის დრო უკან. ვერდები კი არა. აი ხა ვეხუწები. ქართლში აქვს 1 8 გექტარი ვენახი ოთხი სხვადასხვა ჯიში. აა! 200 ლეველიანია ვიღაცა. დიდი მეთქი ერთი პატარა მიშველე. რესტორანი რა დაიწყე. თუ არ დაიწყე ვერ. 200 ლეველიანი დამსდევს. 100 000 ჩადე ყოველ წელს და გაყვე ბოლოს. თან მოემატება. ვიღაც კაცია და ხმალს მიქნევს. იმის გაკეთებას უნდა ხო ხო გააკეთეს აქ რაღაცეები. თან გოლდ ხმალს. უნდა ფული აქვს 3 მილიონი არის. გოლდი! სხვა კრედიტი აქვს მართლა აღებული. ხო და სად წავიდა? მეტით აი გააკეთეს. გამიშვი არ დამარტყა. არა, ო, მაგრამ მაგას მაგები ისო მაგათ რო ხო. მართლა უნდა 1 მილიონი რო ეგ გააკეთო. ყველაფერი, იმედი არა. არა დამსდევს აღარ. თავიდან მეუბნები, მათ თავიდან თორეები ჩაყარებენ, თან დაიწყე თავს რატო? ბიჭო, ე ორი არა, მაინც უყოლ შეგააკეთე იმას, ვიცი. ის მომავალი რომ მოვა ვეტყვი. აი ეს რო დაგეწყო 5 წლის რო გელაპარაკო. წლები კიდე უცბად ხო, 5 წლის რო დაგეწყო. და 27000 მე უნდა ავაგროვო? 27000. ჯერ რა დაამთავრე 13 წლის არა დაამთავრე. მერე სიმაღლე განაასწრო. რა ქვია, ჩემთან 27000 ღირს. რო იცი? დებიან მაგის შვილებს სიმაღლეში. ობაზე მაგარი დედა. 45 15 მომენტ. 13 წლის რო. გოგოს. იმიტომ რომ შენაც ძორბაა და მამაც და. და ის ბიჭი ეგ ხო. მოდი აბა სად ხარ? ელქი იყო კიდე ცოტა დაჭკიება. აი მე რა დღეში იყო ხე. ელქი კი არ იყო. აი კანკალებდა ხოლმე ამას რო ვერ ეცებდა. კანკალებდა ხოლმე. ვინა? ვინა? ჰა. ვანიკო, ვანიკო. ეს რაღაცას რო გააბრაზებდა და რომ უნდა რომ ეცემა და ხა უნდა რატო უნდა ცემა კანკალს დავიქნა. გელა შენ გაგიმარჯოს ეხლა გელა რაღაც არის იზე შენი სოფშვილი შენი ახლობლები შენი ბიძაშვილი. სხვა რო ყოფილიყო კი არ გვაიდარდა. ო, სულ ყველას ეცემდა ხოლმე. აი ახლა შენსაც ლაპარაკობ და გიხარია სიამოვნებს გინდა რომ გავაძლიერო. და ღმერთმა რა ვიცი მე სულ კარგად ახალს ეგ არის კაცო. ეს ერთი გაბრიელი 10000-ად გექციო. მე ხა არავის იმედზე არა ვარ, მაგრამ რაღაცა მაინც იმედი ხო არის ვიღაცას რო ცოტა მეტად აქვს, კარგად არის შესაძლებელი რო რაღაცა გინდოდეს ის არა. იმათ რო ისინი მაცხოვრებელნად კი მაგრი არ არის. აბა რა. ბიჭო, მისის გარეშე რომ მოკვდა გორილები მომამატებს? გორილებს ახოცავთ მისიის გარეშე? მისია რა არის გაბრიელი? მისია არის ქვესტი. ქვესტი რა არის? მისია. გაგვი იმავე რა ქვია, გაგვიშიფრე. გან ინგლისურად ვიტყოდი. მისიას აიღებ და გავანებე რომ მონა მოკლა თუ არა ისე არ მოქცემი პუნქტი. შენ დამაცა კაცო. მისია არის ესე იგი მიზანი არა დავალება. ხო, ხო, ხო. სიმიონი გვაძლევს. ეგ ვიღაა? ჩვენი უფროსი არა. ოღონდ ის ქალაქში ცხოვრობთ ეხა ვარ ჩვენ ჯუნგლებში და აქაც გვყავს სიმიონი. ჯუნგლებში ვარ და აქაც გვყავს მეორე სიმიონი. კეთილი სიმიონი. მავჩი ვიდეოს გადაღებას. კაი, დახვანდის.